დიახ, თინახი და შელი, უკვე შეხვდა გაერთიანებული შტაბის ხელმძღვანელს და შეხვედრა და საკანონმდებლო ორგანოში გაიმართა. როგორც შეხვედრის დასრულების შემდეგ განაცხადეს კაპანაძემ, დეტალურად მიაწოდა, როგორც მომავალ თავდაცვის მინისტრს, ინფორმაცია იმ ვიზიტთან დაკავშირებით, რომელიც იგეგმება უახლოეს დღეებში, ასევე გაერთიანებული შტაბის უფროსმა მომავალ თავდაცვის მინისტრს მიაწოდა ინფორმაცია რა შედეგებით დაბრუნდება იგი აღნიშნული ვიზიტიდან. თინახი და შელის განცხადებით იგი მადლობელია კაპანაძის იმისთვის, რომ მან საქმის კურსში ჩააყენა და დეტალურად გააცნო თავდაცვის უწყებაში მიმდინარე მოვლენები. გორად ჩემთვის გაცნობიტი შეხვედრა, იმიტომ რომ ძალიან ბევრი რამ ხდება თავდაცვაში, გენშტაბის თვალსაზრისით და სამხედრო თვალსაზრისით, რაზეც მე ინფორმაცია არ მაქვს და ეს სწორია და ნორმალურია, იმიტომ რომ სრულიად ახალი ის სფეროა, სადაც ბევრია საიდუმლოება, სადაც დეპუტატებს ხელმისაწვდომობა არ ქონდა, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია პირველი კვირები, როდესაც ეს გაცნობიტი შეხვედრები გვექნება. ეხა ბატონი ვახტანგი მიემგზავრება და უკვე მისი ჩამოსვლის შემდეგ დავგეგმეთ, პატარა გრაფიკი გავაკეთეთ, უკვე სამხედრო ნაწილთან შეხვედრების.